ფაქტიოდ ბავშვებიდან გატაცებული ვიყავი ამ ყველაფრით. მე გავახორციელე ჩემი დიდი სურვილი ისო სახში წყალო და გველი და ნუ ვიყო ლიეგველი. როგორ გითხარ? ჩემთვის პირადად გველი არის რელაქსაციის ერთ-ერთი საუკეთესო წყარო. ძალიან თავისუფლად გრძნობ თავს, როცა გველი მიჭირავს ხელში, ძალიან მშვიდად ვარ, მომწონს ეს ყველაფერი, ის როგორ დასრიალებენ ეს სხეული გველის, როცა გეხება. ბევრს გონია, რომ არის სლიკინა, ცივი, რაღაც ისეთი შთაბეჭდილება. სინამდვილეში არიან ძალიან სასიამოვნოები არიან. გველები არიან ბუნებით აგრესულები, შეიძლება შეგხვდნენ, მაგრამ არიან ძალიან წყნარი გველები. მაგალითად, როგორც ეს გველი არის ძალიან წყნარი, მიჩვეული არის ადამიანს, ადამიანის ხელის სითბოს სუნს და მიქცევა ძალიან მშვიდად და წყნარად. დამოკიდებულება ხალხის არის გველებისადმი ისეთი, რომ აი უარყოფით ძირითადად. სინამდვილეში არის აბსოლუტურად სხვანაირად. სინამდვილეში გველი ზუსტად ისეთივე ცხოველია, როგორც ნებისმიერი სხვა დანარჩენი. უბრალოდ ეს არის ცივსისხლიანი და ჭირდება ცოტა სხვა მოვლა, სხვა პირობები და სხვა დამოკიდებულება. ძალიან მიყვარს გველები.